შეგვიძლია დაიწყოთ მობილურების განხილვა, რადგან მობილურები ერთ-ერთი ჩვენი თანამგზავრია ცხოვრების. Samsung Galaxy A03, რომლის ეკრანის ზომა 6.5 ინჩია. ეკრანის რეზოლუცია 720x600 და იგი მობიქმიანი. შიდა მეხსიერებას რაც შეეხება, 32 GB აქვს, ოპერატიული 3 GB. მაშინ ორი სიმბარათი თავსდება, წინა კამერა 3 აქვს, მთავარი კამერა 13 MP-ია და მეორე და მესამე 2 MP. გადაღება HD აქვს, რაც შეეხება selfie-ს კამერას 5 MP. მაშინ Android OS 11 წერია, რაც შეეხება ელემენტის მოცულობას 5000 mAh. და არ დაგავიწყეთ გამოწეროთ ჩვენი YouTube არხი ელექტრონიკა. დროებით.